მოგესალმებათ ვიქტორიას არხი. დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ პატარა ჩელენჯი მოგვეწყო. მე ვარ ვიკა. მე ვარ თიკო. მე ვარ ნინი. ჩელენჯი იქნება ასეთი. ჩვენ გვაქვს ფურცლებზე დაწერილი მზე, წვიმა და ცისარტყელა. რომელიც ამოგვია ის უნდა დავხატოთ. და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. კომენტარებში დაგვიწერეთ ვისი უფრო ლამაზი მე იქნება. პირველს ამოვიღებ. მე მეორე. ოთხია? არა, სამია. არა, ოთხია. ო, სამია. ამოიღე რა. ჩემს ძმისშვილს პატარა არა, არა. საკვებს თუ ვერ გავუკეთებ, მაშინ აქ რა მინდა? მალე. დაიცადე კარგად. ასე პატარა, ასე ეს პატარა. ამას მზე. ამან იცოდა. მომდევნელს ერთად წავალთ ნოტარიუსთან, კარგი? აი ეს. მართლა, ჯერ ფოტოებს წვიმა გადაგიღებთ, ამოვიდა. ვიდრე ასეთ გახარ. წვიმა ამოვიდა ამას ნის ცისარტყელა. წმინდა და მე ვარ მე შემოვიდა. დავიწყოთ. მე და თიკოს შეგვეცვალა და ვიკას საერთოდ შეცვალა. ფოტოზე შენი აღბეჭდა აუცილებელი არ არის. თიკოს უნდა და სიტყვა ეხლა დავხატავ მე. მე დამჭირდება ორი ფერი ავიღო. აი ამ ორი ფლომასტერები გვაქვს, შავი. მე ავიღე 63. მე 52. ჩემს არ აწერია. იმიტომ რომ თიკომ სხვანაირები აიღო. ჩვენ სხვანაირები. ჩვენ სხვანაირი მიჭირავს. ყველანაირად. ეს პატარა. ეს დიდია. წავიდე და სახლი უყიდე. აი, აუ, რანაირი აი, შავი არ მინდა. არ ვარ. არც მე მიყვარს ნაკლებად, მაგრამ სახლის ყიდვა რას ნიშნავს? ისე დაიწერა ქულები, რომ ახლა ალბათ ქორწილში რაც შეიცავს იმაზე ფიქრობს. ნინი, რას ხატავ? კარგი, ჩემი შვილის ბედნიერების დღეს ხასიათს ვერ გავიფუჭებ. აუ, შენ რა გჭირს? რა ხდება? მე ვიცი რას დავხატავ. შაჰიქას და ქერიმის ამბავი სიმართლეა? მგონი ესეა. მე ვიჯერებ. თანაც შაჰიქასთან. დაგვიწერეთ კომენტარებში თუ გინდათ თათის ქვიშის გაკეთების ტუტორიალი. არა და არასდროს დაგვიწერეთ, რომ გავაკეთოთ. ვიყოდი ეს შაჰიქას თამაში ეთქო, მაგრამ მაშინ ქერიმი მაინც იტყოდა რამეს. მე უკვე და როგორი ჩელენჯები მოვაწყოთ, ეგეც დაგვიწერეთ. არა, სულელი ვარ. ამდენი წლის შემდეგ აი, ერთმა დაგვიწერა, ესეთი ჩელენჯი მოვაწყოთ, ამიტომ ანუ ხატვის ჩელენჯები ჩვენ ასე მოვაწყოთ აბიში. აუ, ნინი, რეალურში მომაწოდე. რეალურში. იქნებ ეს იმისთვის მოხდა, რომ სიმართლე დაგეხსნა. ყველაზე ღიალი ნიჟი არის აი ეს. უნდა იყოს, სადაც უყვარხართ. არა, ესეც არის ყველაზე ღიალური, მაგრამ ეს აი ეს არის ყველაზე ღია ლურჯი და ძალიან ლამაზი. დავიღალე, იცი? ჩემი ეგეთი მურავის ის არის არ გამოვიდე. დაფუჭებული. მეც დავიღალე. ფუ, დებილობა. რო? არ მოგწონს? ნაცრისფერია რო. მე ძალიან მომწონს. ნიკო სხვა ფერი მიეცი. ო, ღია. აი ის მომეცი. მეგობრებო, გთხოვთ რა გამოგვიწერეთ, ძალიან აგთხოვთ. გთხოვთ. ჩვენ გაგვახარებთ იმით და აი თუ ნახულობთ, გამოგვიწერეთ რა. ანუ ჩვენ გვიხარდება ის, რომ გვეყოლება ვიდეო. თქვენ არ იწერთ არხს და ამიტომ არ ნახულობთ ჩვენ ბევრ ვიდეოებს. თქვენც რა თქმა უნდა ბევრ ვიდეოებს ნახავთ. თქვენ ბოლო გამოგვიწერეთ და თუ გამოიწერთ, ანუ თუ უყურებთ ვიდეოს და არ იწერთ, ასე იგი თქვენ მაგარ ვიდეოებს ვერ უყურებთ ჩვენ ვიდეოებს, ესე ჩვენ ვუყურებთ ძალიან ბევრი ვიდეო გაქვს, მაგრამ ზოგი ვერ რა ქვია, ბევრი ნახვები აქვს, მაგრამ გამომწერი არ გვყავს. ამიტომ გვჭირდება ბევრი გამომწერი, რადგან ძალიან ბევრი ვიდეო გვაქვს და თუ თქვენ არ გამოიწერეთ, ასე რომ მაგარ ვიდეოებსაც ვერ ნახავთ ჩვენს არხზე. ყველამ თავისი სწორი იპოვა. ამიერიდან ქერიმის სახელში ქ ასოს გამოტოვებდი. დავიღალე, წავედი. ყველა საქმე მოვაგვარე. კარგი. კარგი, პრობლემა არ არის. უკან გადადის ვიკა. არა, ბიჭებო, კეთილი იყოს. გაიხარე და უახლო. გამარჯობა ნიკო. ჩემშიც. ეცადე რომ ცოტა ხუთი აწიო ხოლმე რა, ჩემზე არ გადავიდა. ცოტათი. ესე რო გააფერე ფაწიე. გაცელი ხელით რო არ დაიტოვოს. უფრო სწორად, პირადი ცხოვრება საერთოდ არ გვაქვს. სწორედაც. ვეუბნები, რომ აუტკივარ თავს ნუ დიდით აირკიეთ, მაგრამ ვერაფერი შევაგვარებ. ჩემი რჩევა იქნება, რომ ოდიკო მეც მოვიტანე რამე. არაფერი არ არის. მანახე, ორი წუთი მანახე. გააფასეთ ის ხალხი, ვინც ესე გადაშალე გო. გეუბნები, რომ ჰალით მოგვარდით იყოთ. უფრო სწორედ მე დადი და მეუბნები, დახატე. თქვენ არა. ნიკო, შენ გადადი ის. პატა გო. აწიე ხოლმე და ოსებ ესე იმას. მე არა. კარგი ადექით. წაი. მოემზადეთ, მივდივართ. თქო რო გადახირდა ეს ცალი აშკარაა, რომ ამას იდანჯალით არ ვერ გადახიოთ. არ ამიტომ გამოდიოთ. ძველი მეთოდით ვიმოქმედოთ. წამომყარი. მეც მაქვს ბევრი სკეჩ-მარკერები. წამოდით. აუ, ასეთი ამხელაა. ან მეზობლის გოგოს გაგაცნობ. ან ვინმე ხო, მეცი გამოგვიწერეთ არხი და დააგვირაკეთეთ და ძალიან მაგარი ვიდეოები უნდა დავდოთ ჩვენ. რაც უფრო ბევრი მოწონება, მით უფრო მაგარი ვიდეოები. ახლა კი გავაფერადებთ და დაგიბრუნდებით. მომილო ვიდრე ერევითი. მეგობრებო, მე უკვე გავაფერადე ბალახი. ვიფიქრე, როცა ამდენი პრობლემა მქონდა. მარჯვენა ფეხით შედის, მარჯვენა. მაგრამ ესე ჯერ არ მორჩენილა. თორე შენც გაქვს. ჩემი სურვილი. ამიტომაც ეხლა გავაგრძელოთ ისევ ვიდეო ჩემი ნახატით. თუმცა ამასაც მოლაპარაკე. მეც მოდავამთავრე. ეხლა მე დამჭირდება. მე დამჭირდება ხო, მე ბევრნაირი ფერი დამჭირდება. კარგი, ნახვამდის. და დამჭირდება. ენდერ, ცოტა. ნიკო, შენ ხო ამას უნდა ხო? დაველაპარაკე. არა. აბა. მე ამომივიდა მზე. შენთვის ცხელები კი არა. არაფერი. ხო. და ნიკოს შეფასებას გულისხმობ. ნიკო შეგიძლია პატარათაც გადაატარო. მე კარგია, მე წვიმაზე ძალიან ბევრი რაღაც ვიცი ნახვამდის. დავებრო. ასე ნუ ამბობ, ენდერ. ეს ხომ უჩვეულო სიტუაციაა. პირველ რიგში მე დამჭირდება ყველაზე აქციების ამბავზე ძალიან ვინერვიულე. დიახ. გეტყვი რა გეწყინა. დავასრულე. ჩემი ნახატი გამოვიდა და ჩემი გაფერადებული აი ასეთი. თუ მაგწერთ პატარით. ზერის აქციები ეს მე მეჯავრე ეგრეთი? დაიბრუნა. მე აუ. გამომართვე და აქ მე ვხატავ ქალაქს, შენ არ ხატავ. ნიკო ხატავს ტბას და მე იქიდან წვიმას ვხატავ. შენ საიდან იცი მაგას არ ვხატავ. აბა არ არის. მაგრამ ჯერ არაფერი აა დასრულებული ვიდეოები. გოგოებო, გაზაფხულშია ხო ისა? ნუ გაიქცა. რა. ეს არა ქვია. ჩემმა ძმამ ყვითელი რატო? ეს არის ყვითელი, ეს არის ყვითელი. არ მაინტერესებს. მეორე მხარეს ჩემი ძმა. ეს მერე იცი გაღიავდება. მიღება გიჭირს. არა, არა, არასწორად გაიგე. ხელს მომკრავთ. მე ხო რა? აქციებსა და ქაიას შორის არ ვაკეთებ არჩევას. კრავთ? არა, მე საერთოდ საქმეები ესეთ არის. შეი, აი, ანუ უბრალოდ მე მიმეკრა ხელი. მალე ნახავ. მოიცავ და ყველაფერს გაიგებ. კარგი. ლამაზი გამოვიდა. გამოგვიწერე. ბოლოს და ნახავთ. ძალიან მომწონს, ნამდვილ მსგავს ბალახი. ნახვამდის ძვირფასო. ვიდეოში უფრო ლამაზად ჩანს. აჰა. არა, ეხლაც ლამაზად ჩანს. აუ, გჭირდება? მამაცი. როგორ მომაჩვე გულზე? აი, ნიკო, ესეთ ფეროს ფერადები ასე დავამტკიცე, არასდროს გჭირდება. აუ, ამ მეც სიგრძნობთ თქვენ არ არის შუღუმა. უკან გადავიდა უბრალოდ. მე არც აი, ეგ არის ფერი. და არც დამშვიდებულ. ნიკა. შენით და ო, შავი მჭირდება ყველაზე ყველაზე აქ იმისთვის მომიყვანე რომ ჰალი შევირიგდო. რამდენია? ეს შავი თიკო აქ ყოფილა. აბა. მოვილოცეთ რაც ე მეორე შავი არის. მშვენიერი დღე გაგვითენდა. ან ხო, ყველაზე ბედნიერი მე ვარ, ყველაზე გრძელით მე მეშინია. არც ჩემი ამოფლე. უი, ბავშვებო, ეს რა გიქნიათ? რა ყველაზე მოკლე უნდა მოგეწყვეტათ. დედა შეხედე ჩემი მოკლეა. ყოჩაღ ჩემო გოგო, ამას აუხდება სურვილი. ასეც გამოგვივიდა, არც ამაში გვიმართვებს. და უარავის უთხოვს, რომ მოკლე უნდა მოგვეწყვიტა. კარგი, ნუ აი. სახლში რომ მივალთ ლოცვას წაგიკითხავ აუ, ეს ძალიან ლამაზია. იმედია. დაგვიწერეთ აუცილებლად კომენტარებში ვისი უფრო ლამაზია, ვიკასი, თიკოსი თუ მინისი. ბოლოს კი გაჩვენებთ თუ როგორი ლამაზია ყოჩაღ. ტელეფონი გიყავს? ვიცით! გისმენთ. ანუ მეგობრებო, ეხლა ვერ მივხვდი, ეს ჯერ მუქი გავაკეთო აქ მაღლა და მერე ცოტა ჯერ გავაკეთო დაბლა, ხო? მეგობრებო, ეხლა მზეც მივხატე. მე უკვე გავაფერადე. არა, არ გამოფერადე, ნუ გავასწორო. არ მომწონს. მე მართლა მომწონს. შენც მოგინდა ქორწინება? და რა თქმა უნდა მეც მინდა ჩემი პირადი ცხოვრებისთვის რამე გავაკეთო. ჩემი დიშვილი რომელიც მუშინ გამოიჩეკა უკვე ცოლშიც გავს. მე კი მინიშნებითაც არავინ მიჩანს. ჯანან, ღვთის გულისთვის, ასეთ სისულელეებზე რატომ ცდები? მე შეგიძლია ჩემს ოფისში მოხვიდე. რა ხდება ისევ რამე მოხდა? უნდა გნახო. კარგი, კარგი, არც წუთში მაგექნები. დავიჩქარე. ნახვამდის. ძმაო, აქ კი კაფეში მივდიოდი. ხომ უნდა გვეცადე ბედი? კარგი, წამოდი, გადავწყვიტო. ვნახოთ. არ მომწონს, გავაფუჭე ნახატი. მე არ მომწონს. რა? კიდევ კარგი რომ დაგიჯერე. ბატონო ჰალით ვენდეთ ეს მხოლოდ დასაწყისია. ჩვენი მაყურებლები გადაწყვეტენ ვისი უფრო ლამაზია. ვიცი, ამაში დარწმუნებული ვარ. ჩვენ ამაზე არ ვნერვიულობთ. ბოლოს გაიგებთ ვინ რას ხატავს. ანუ რას ხატავს. როგორ ხატავს? არა, ანუ ის შემდგომ შენ რას გამარჯობა, თავად როგორ გიკითხოთ? მე აი ასეც ვხატავ. აბა. როგორ გიკითხოთ? ისი და იმისი და უკვე ოფიციალურად ხვდებით? შენც ლამაზია. არა, ეხლა ვიდეოში უფრო ლამაზი ჩანს ჩემი. კარგით რა. ჩემი. არა უშავს, ყველას ლამაზი. განაჩენებები ერთთან არის შესული. ჩემიც. აბა თქვენ გააკვირდებით ეს რისი წყალი, მაგრამ უკვე ისედაც გამოვა. თქვენ არ ემილ, რა? მაყურებლებს ეკითხები. აშკარად რაღაც პრობლემა გაქვს. არა, არანაირი. თუ გაგვიმართლებს, შემდეგში დავლევ. არ წუთი. წამოდი, წამოდი, დავილაპარაკოთ. რა ხდება? ო, წამოდი, წამოდი. შემიძლია. აქ ხალხს არ ჟამს, წამოდი. მე მოგეტყვები ჩვენი ნახატები. მაღალი საზოგადოებისთვის რამდენიმე საბუთი მომწერა. გოგო კაია. ვერ მივხვდი რატომ, მაგრამ გავარკვევ. მე ჩემი არ. მომწონს. ძალიან კარგია. შავი სად არის შენგან? ეს იგი იმდენი ჩემი აქციების დასაბრუნებლად ამზადება. ციკო, შეგიძლია მაგას მერე დააფარო და ჩადო? გაიფუჭებს. კი, თავის თავს აღვეს. მე გამახალუქებ და უნდა მოეშე. ცოტა ხანში ისე ეხლა მე მჭირდება შავი და აქ ნიკოს და ეხლა მე მატულებს. მისამი ქალბატონო. აი მე ხასიათზე მოვედი, იცით? მჭირდება ყვითელი. როგორც იქნა მე და ჰალიც თანაბარი ოდენობის აქციები გვექნება. მართლა შეგიძლიათ ვინ მოიპოვებთ, ვინც ხმის მონტაჟს გააკეთებს. ხმის მონტაჟს? სულ. კიდევ მინდა რომ სხვადასხვა დიალოგიდან ამონარიდები გააკეთოთ და მე და ახალი დიალოგი შექმნეს. შეძლებთ იმის პოვნას. ანი. ვიყო ქალბატონო. ანი? არა, ანი ვიკა თქო. ანუ ანი. ანი. რენდერ, უკვე მაინტერესებს შენი სახის დანახვა. ე მეც მინდა ეგრე. რომელზეა? მე ჩიტები შემიძლია დავხატო? კი, თიკო. კაი. დედა აღარ გვეტყვი რისთვის დაგვიპარე. ჯერ მამა შენიც მოვიდეს და გეტყვით. ცუდი ხომ არაფერი მოხდა? არა, არა, მოღევა. მალე მოვა. მალე ბავშვებო. მე თიკო და ნინი ცალკე მივდივართ და შეკრებილები ერთად. რა? ეს ჩვენა ვარ? ანუ მე ვხატავდი მზეს, ხო? შენ გელოდებოდი. და რა დავხატე? ქაია, დაჯექი თუ შეიძლება. ცუდი ხომ არაფერია? მე წვნიანი ვარ. არა, დაჯექი. ეხლა რა დავხატო კიდე? არ არის ვხატო. ქაია, ლამაზი შენ გინდა გამომდის? რომ ჩემს აქციებზე უარი თქვა რა? კი. ვიკა არ შორდება. არა უშუალოდ უკან იმით გავცლი. ეხლა რა გამივხატო ასე აღარ აბა თავში და როგორც შენ გამომებია. უთხარი. უკან ვუბრუნებ. მაგრამ არა შაჰიქას, ჯერ ეს არამედ ჩემს ვაჟიშვილებს. რა? როგორ? სწორედ ასე. რა კი ჩემი ვერ იქნება. თუ თქვენ უყურებთ ჩვენს ვიდეოებს, უი, მე ვიდეოს უნდა გვავიწყებ. თუ თქვენ უყურებთ ჩვენ ვიდეოებს, თქვენ მოგვავიწყებთ, რომ უყურება შენც იცი რომ პრობლემა აქციების შემსრულებლობაში ყოფილა. მიხარია იმის მოსმენა. მე თინის ასისტენტს ვთხოვე, რომ დღეს ბოლომდე საბუთები მოემზადებინა. ბიჭებიც იმიტომ დავიბარე, რომ ხელი მოეწერათ. დედა არც კი ვიცი რა ვთქვა, ძალიან გამიგვირბა. აი გაგიფხუტა. ჩემო ძვირფასო. მატარებელს. საყო, ჩემო ძვირფასო. აი თავი ხალით არ აუ მეგობრებო, რა მივუმატო ამას? ნინი რა მივუმატო თუ არა? ამაზე რა რა ფერი გამოიღო? ეხლა აღარ მაგ ამაზე? ხო. დიდი მადლობა აი. გადაწვენინა. შენ გაწვენინო? აბა შენ რომ მოდის. ეგ გეპარებოდა. მაიკა აღარა მაქვს. არ მეპარება. ჩემსაც მოვიჭერი. ნახე. გისმენ ემილ? მოვიჭერი. აი რას კეთებ? ეს რა? გარღვეულია. დავილაპარაკოთ. არა, უბრალოდ ძაფის არ ვარ აა ძაფისაა, ხო. და ასე არ გამო. ანუ ეს ძაფით არის შეკერილი, ძაფის. ბევრად აი, მი გაჩერე. პრობლემებზე ვისაუბროთ. მე დადო ხატა. არავის პრობლემების წინა არ შეიძლება. პრობლემას ვისმენ. რა ხდება? აუ პატარა ადგილია და მე ხატა ზღარ. შავი მტი.